მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ახალი, მე მქვია სახელად Cooking Game. ამიტომაც მე მექნება ჩელენჯები ან ვიდეოები Brawl Stars-ის შესახებ, ან Roblox-ის შესახებ, ან კიდე Minecraft-ის შესახებ. ამიტომ ჩაუჯექით ვიდეოს და არ დაგაწვეს ვიდეოს დალაიქება და ახლის გამოწერა. ეს მადლობს მოტივაციას, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტ ვიდეოს გადავიღებ. ასე რომ თქვენ იცით. მე მინდა ავქაჩო ედგარი. კარგი ხანია არ მითამაშია ამ აკაუნტზე. ამიტომ საერთოდ ამ განახლებაზეც არ მითამაშია. ასე რომ თუ ვერაფერი ვერ გავიგე, აპატიეთ და მithამაშებ ჯერ მithამაშებ Brawl Ball-ს ედგარით. აბა ჩაუჯექით ვიდეოს. დაიწყო ჩვენი პირველი მეჩი. შემოვედით. ძალიან კარგი მოწინააღმდეგეები ყავს, ასევე ჩვენს კარგი გუნდი ყავს, ასე რომ იმედია მოვიგებთ. აქ შელი დავანადგურეთ, მაგრამ ლოლამ და ლეონმა ძალიან უცებ მომისროლეს. აქ გოლი გამივიდა და ეს ძალიან ცუდია. ახლა რაც შეიძლება უნდა გავითვალ აქაურობა. აქ ლეონმა ძალიან დიდი დიმეჯი გამიკეთა, ასე რომ მტკნად უნდა ვიყოთ. კარგია, კარგია. ვახ. რატომ ეგონა რომ ბოტებში ვთამაშობ? ჩვენი პენი ძალიან ცუდად თამაშობს. კაცი დაინამაიქით. არ გამიკვირდება რომ ბოტებში და თამაშობთ, ასე რომ ვა, ჩვენ სახლში. ჩვენ სახლში. ახ, სიტყვა ვერ ვთქვი. მოდიშით მეგობრებო, ვერთო ჩემო. ყოჩაღ დაირას. ენადამება. აქ ერთი გოლი გავიტანეთ, ასე რომ ჩვენი შანსი ხელიდან არ გავუშლით. აქ ლოლა გავანადგურეთ, მაგრამ ლეონმა გამანადგურა, ასე რომ პენი მიდი. იეს, ეს ერთი ხელი მოვიგეთ. დაგიბრუნდებით შემდეგ მეჩში. დაიწყო ჩვენი მეორე მეჩი. აქ ძალიან კარგი კომბო გვაქვს ჩვენც, მაგრამ მათ ორი ედგარი ყავთ და ასევე ფრენკიც. ამიტომ ვიცი რომ ცოტა გაგვიჭირდება. ვოუ, ფავერ 11-იანი ედგარები? არა, იცი ამ მხოლოდ ფავერ 11-იანი. მერთო. კარგი, ფრენკი ძალიან ცუდად მეთამაშება. ვახ! ფავერ 11-იანი ფრენკიც. გაგვიჭირდება, მაგრამ უნდა გავრაშო. კარგი, აქ ფრენკი გავანადგურე, აქ ედგარმა გამომირაშა, ასე რომ უნდა გავანადგურო, ასეც არის. ძალიან მარტივად გავანადგურე, ასე რომ აქაც ედგარია. უნდა გავუძრე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შევძელი. კარგი, არა უშავს. ვაიმე სად დავაცინე? ეს ედგარები ძალიან ცუდად მეთამაშებიან. ლელა, რას აკეთებ? აქ უნდა გავუმკლავდი ამათ, თორე კარგი, ბურთი გავიტანე. რას აკეთებ, ნიტა, ფეი? რას აკეთებ? ჩემი ანების გამო ერთი გოლი გაგვიტანეს. ასე რომ მარტო მე ვთამაშობ და უნდა მოვუგეთ ეს ხელი როგორმე. იმედია. ახ, ნიტა. ახ, აქ ფრენკმა ვერ მოასწრო სუპერის გამოყენება, რაც ძალიან კარგია. აქ ფავერ 11-იანი ედგარი ძალიან მაწუხებს. ასევე ეს ედგარიც. გადავხდეთ ფავერ 11-იანს. აქ ფრენკიც უნდა გავანადგუროთ როგორმე. ბურთი სადაა? ვახ, დამიჭირა. ფრთხილად. მე ბურთი გადააგდე, რა შოები. ნიტა, მიდი. ღმერთო ჩემო, ეს ხელი არ უნდა წავაგო. CEO of Brawl Stars. ეს რა გააკეთეს? კარგი მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში შევეცდები ედგარი ავიყვანო 180 თასზე. ასე რომ დაგიბრუნდებით შემდეგ მეჩში. შეიძლება მაპით შევცვალო, ასე რომ დაგიბრუნდებით. ესე ჩვენი შემდეგი მეჩი. წინა ხეში წავაგეთ, მაგრამ არ უნდა დავნებდეთ და ედგარი უნდა ავიყვანოთ 180 თასზე. სულ რაღაც 40 თასი დამრჩა მე მგონი. აქ გრეი ძალიან ცუდად თამაშობს. თენკი იმედია გაუკლავდება, მაგრამ აქეთ გადმოტელეპორტირდა, რა ქვია, გრომმა, ასე რომ აქ რაღაცა აქ გავრაშე. აქ ყველა მოვკალი. ძალიან ადვილია ბოტების წინააღმდეგ, მაგრამ წინაზე არ გამიმართა, ფავერ 11-იანებთან მომიწია თამაში. ასე რომ მაგის გამო წავაგე. მეც არ გეგონოთ ძალიან კარგად არ ვთამაშობ, ასე რომ აქ გრომით გავანადგურე, ძალიან კარგად ვთამაშობ. იმიტომ რომ ძალიან ცოტა ფავერზე ყავთ ბრავლერები, ასე რომ მძიმეში ვერ მაკლებენ. აქ გრომი სუპერი ვა, გამოიყენა, ვერ დავინახე ბოლოს, მაგრამ მაინც ავიცილე ჩემი სუპერით. ისევ გრომი გავანადგურეთ. აქ ყველას ზედ ვანადგურებ, რა ხდება? ცოტა გამოცოცხლით ბოტებო. So awesome. ვახ, აქ ძალიან ლოუ დემეიჯზე ვარ ჩამოსული. აი, ასე რომ არ უნდა მოკლე. ახ, ძალიან ცუდად მოკლე. აი, ძალიან დებილი ვარ. კარგი. აბა, შენი იმედი მაქვს. აბა რა, ეს ხელი ჩუმენია. ასეთი გახარებული მოგების შემდეგ დაგიბრუნდებით შემდეგ მეჩზე. ესე ჩვენი მორიგი მეჩი, ეგაზე სულ რაღაც 21 თასი დამრჩა. ასე რომ მე მგონი სამი მოგებაა, ხო? კი. სამჯერ უნდა მოვიგოთ ეს ხელი და სრულიად მეყოლება ჩვენი ედგარი 190. აქ ძალიან კარგი კომბო ყავთ, მაგრამ რაცი როდესაც აქ არის ყველა კვდება Cooking Game-ი. Don't look at me. Leave me alone. აქ ედგარი ძალიან ცუდად თამაშობს. ვახ! ძალიან ცუდად კი არა გაგვანადგურა. საპიუსტინო ვიგულისხმე, ასე რომ კარგი. მაინც გაგანადგურეთ. Leave me alone. მოდი შენი აქ. ახ, ედგარი ძალიან ცუდად მეთამაშება. ამაზე საშუალებას რომ შენი ნიტას მიუახლოვდი, ასე რომ დაგეხა ჯიგარო. Get away from me. ახ, შელი ძალიან ცუდად მეთამაშები და ნიტამ გამანადგურა. პენი რას აკეთებ? მხოლოდ შენი სუპერი მეხმარება და შელი Do this if I მხოლოდ wanted to. ჩემი ხა ნიტა, შენც ასევე. ახ, გამექაცი. This is so მოდი ედგარ. აქ მოდი შე, მახიჯო შენი. ახ, ნიტას რატო დაუმიზნე აუტოიმის ნუბი ვარ რა. ახა. არა. კარგია, კარგია. ახ, აქ ზურა ბიძია გავიჩდე. ახ, უკან გამოდით, უკან გამოდით. ძლივს ვიგებთ. უკან გამოდით შენი. CEO of Brawl Stars. Leave me alone. ახ, მოდი აქ ნიტა. არ მიგიშვებ ჩემიანთან. მომკალი აბა, ამაცილე. სულ რაღაც დაგვრჩა ორი მეჩი, ასე რომ დაგიბრუნდებით შემდეგ მეჩს. ესე ჩვენი მორიგი მეჩი, ძალიან კარგი კომბო აქვთ მათაც. აქ გადმოვიდა, აუ რა ქვია ამას. კარგი მეგობრებო გამარჯობთ. აქ ნიტა ძალიან უსწორი ცდის. კედლებს რატო ეჩქუბება ვერ ვხვდები, მაგრამ აქ მედით გავანადგურეთ და ასევე მესამე ბრავლერიც მივაყოლეთ. აქ ძალიან კარგად თამაშობს ფრენკი, მაგრამ ძალიან ცუდად მოქმედებს. Lame. ასე რომ თუ დაგველოდება ძალიან კარგ შეგავს. კარგი აიგე შენ, ნიტა. და ორ ფავერსაც მე ავიღებ. Leave me alone. ახ, კარგი. Not fair. გამანადგურა, რასაც ქვია. ვახ, იქ ორი ბრავლერი მოაქცია, როგორც დავინახე ფრენკმა მის სუპერს. ძალიან კარგად თამაშობენ ჩვენიანები, ასე რომ. ოხ, ყოჩახ ფრენკ, ყოჩახ. მომწონხარ. აქ გადავხვდეთ მენდის, შევაუბრუნდეთ ნიტას და მედი სუპერი მოასწრო რა. ესე ჩვენი ბოლო მეჩია. რატომღაც წინა მეჩი დამავიწყდა, რომ სტიკები წასდებოდა. ასე რომ სტიკების საშუალებით ერთი ხელი მაქვს დარჩენილი მარტო. ეს ხელი უნდა მოვიგო. არ უნდა წავაგო, მაგრამ თუ შენი რო ამას აქვს. ნიტა მაინც მოკალით, ე? This is so lame. ეს ჩვენი ბოლო მატჩია, არ უნდა წავაგოთ. კარგია. ყოჩაღ ფრენკ! ფრენკ ყოჩაღ! წადი უკან. წადი მალე მალე. და ესე ჩვენი მოგება. ედგარი ავიდა 184 თასზე, ასე რომ დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს. ეს იყო სულ და ეს. ასე რომ ჩემ ძმასთან ერთად ღილავთ Minecraft-ის ვიდეოებსაც, Roblox-ის ვიდეოებსაც და Brawl Stars-ის ვიდეოებსაც. ასე რომ დაგველოდეთ. და Cooking Game ცოტა ხანში დაბრუნდება, ასე რომ ბაი!